მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელმხედველის ტარო ასეთ თემაზე. Ну, თემა იქნება ისევ და ისევ ტრადიციულად ურთიერთობა და ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, კიდევ და კიდევ რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობის შესახებ. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეთ, შეიძლება ვიღაცაზე არა, რამდენადაც თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, მე კიდე ერთი. ესე იგი, ტარო გაიშლება 6 პოზიციად, 6 შეკითხვას დავსვავ სქემის მიხედვით. ესე იგი, ტაროს გაშლა ურთიერთობაზე. ურთიერთობაზე უკვე საუბარია ყოფილი. აჰა, აი, ნახეთ, აქ წერია, ესე იგი, ეს სქემა მოვიღე ინტერნეტიდან და საუბრობთ ყოფილზე. ესე იგი, ტაროს გაშლა ურთიერთობაზე, რომელიც ეხება უკვე ყოფილს. იყო ურთიერთობაში, იყავით ერთად და ეხლა ამ ეტაპზე ხართ დაშორებული. ვნახოთ ეხლა ეს დაშორება მუდმივია, დროებითია თუ რა, რა ხდება ამ ურთიერთობაში. ვნახოთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ტაროს გაშლა ურთიერთობაზე, ყოფილზე ვსაუბრობთ, ყოფილზე. პირველი, რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს თქვენზე? პირველი. მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ? მესამე, მოწყენილია უთქვენოთ? რა კარგი შეკითხვა, მოწყენილია უთქვენოთ? აბა ნახოთ. მეოთხე, ინატრებდა თქვენს დაბრუნებას, ან ინატრებდა, რომ დაბრუნებულიყო ამ ურთიერთობაში? იქნება მისგან ნაბიჯები? რა კარგი შეკითხვებია. იქნება მისგან ნაბიჯები? და ბოლოს, ბოლოსა ბოლოს იქნებით ერთად? აი ესე, ესეთი პასუხი, ესეთი შეკითხვებია. 6 შეკითხვა, უნიკალური შეკითხვები. პირველი, რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს თქვენზე? სხვათა შორის ნახეთ, როგორი პასუხი მომცადა, რომ ყოფილზე. ყოფილზე. ეს არის პიროვნება სუსტინების ყოფის, ემოციური ადამიანი. როცა უყვარდით, მართლა ძალიან უყვარდით, თავდავიწყებით. უყვარს, რა იცით, ცოტა სასმელი, მოსაწევი, რაღაც ისეთი საშუალებები, რომელიც გონებას ბინდავს, გონებას აბრუებს, რომ ესე იგი რეალობა დაავიწყოს, გრძნობები დაავიწყოს, თქვენი თავი დაავიწყოს. აი შეიძლება ითქვას, რომ აი ჩაძირულია ეხლა აი ამ რაღაცებში, რომ რაღაცნაირად გაიყვანოს დრო, გაიყვანოს და დაგივიწყოთ. მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა არის თქვენს მიმართ ძალიან დიდი, სხვათა შორის, და როგორ ძლებს ეს ადამიანი უთქვენოთ, მე არ ვიცი. თქვენ მისთვის ხართ როგორც იმპერატორი ქალი, ნახეთ, მიუწდომელი, ძლიერი, ჭკვიანი, კარგი შესახედი, დიპლომატი, მოსიყვარული, ყველანაირად კარგი, შემკული ქალი, ყველანაირად ბუნებრივად, ყველანაირად გარეგნობით, ჭკუით, გონებით და ყველანაირად. როგორ არის, კიდევ უთქვენოთ, მე არ ვიცი. ალბათ ძალიან უჭირს. და ამიტომაც არის რაღაცეებზე დამოკიდებული, აი. ხანთვრალია და ხანგაბრუებული კიდე რაღაცით. მესამე, მოწყენილია უთქვენოთ? მოწყენილია, კი. ძალიან მოწყენილია უთქვენოთ. და სხვათა შორის, აი ეს მოწყენილობა და აი ეს პაუზა, რაც არის ახლა თქვენ შორის, ხო? ეს არის ერთგვარი სასჯელი ამ ადამიანისთვის. რატომ? იმიტომ რომ მოქცეულიყო წესიერად, იქნებოდით ერთად. არ მოიქცა წესიერად. გაგანაწყენად, გაგაბრაზად, გული გადგინათ და იყოს ახლა ცალკე.
იყოს ცალკე, მაგრამ მართალია ახლა ეს არის დროებითი ცალკე ყოფნა, მაგრამ აი ამ ცალკე ყოფნით ეს ადამიანი მიხვდება რამდენად ძვირფასი ყოფილიყავ თქვენ მისთვის, ხო ხვდებით? ასეთი დაშორება ურთიერთობას პირიქით წაადგება. ესეთი დაშორება, ესეთი დროებითი დაშორება არის როგორც წამალი ურთიერთობის აღდგენისთვის. მეოთხე ვნახოთ აბა. ისურვებდა რომ დაუბრუნდეთ, ან თვითონ რომ დაბრუნდეს, ისურვებდა, ვნახოთ. ისურვებდა, კი, როგორ არა. ის კერა და ხანდახან თქვენს ფიქრობთ რომ დაბრუნდეთ ამ ურთიერთობაში და თქვენ თვითონ დაურეკოთ, ან თქვენ თვითონ გადადგათ ნაბიჯი, კი. კი, იმიტომ რომ გრძნობთ რომ ეს არის თქვენი ურთიერთობა, თქვენი და მისი. მართალია ის ესეთია, შეუმდგარი პიროვნება. პასუხისგებლობას მაინც და მაინც ვერ ასე ვთქვათ, ითვალისწინებს თუ ითავისებს, ხო ხვდებით? და გაურბის პასუხისგებლობებს მოკლედ რა ეს ადამიანი, მაგრამ მაინც გინდათ თქვენ ამ ადამიანის დაბრუნება. ეს არის თქვენი ურთიერთობა და ფიქრობთ ნაბიჯი გადადგათ თუ არა, მაგრამ თავს იკავებთ. მეხუთე, будут ли действия от него? Икнеба ту ара мисган. Икнеба ту ара мисган мокмедеба. Схватешорис эс адамიანი апиრებს ნაბიჯის გადმოდგას, მაგრამ თქვენი ერიდება, თქვენი ეშინია. Ну, ეხლა კი არ სემთ და რაღაცა, მაგრამ თვალი ხო უნდა გაგისწოროთ, ხო უნდა დაგელაპარაკოთ. Ай ერიდება თქვენი, იცით? Потому гули гадкинат, гацენინат. ის თქვენი ურთიერთობა, ასე ვთქვათ, წყალში ჩაყარა ეს ყველაფერი, ხო? და ეს ყველაფერი თქვენ გახსოვთ. და ამიტომ უკანიხევს ეს ადამიანი. თქვენი რიდი აქვს, ძალიან დიდი რიდი აქვს თქვენი. და ბოლოს შეკითხვა, შეერთდებით ისე, იქნებით ერთად ისე, ხო, ნახოთ. აი ეს ადამიანი რამდენად ისწავლის ჭკუას, არ ვიცი. იმიტომ რომ ისევ ისე ჩანს. ხო ხვდებით? სურვილი, მონატრება არის ისევ ისეთი, მაგრამ სერიოზულობა ცოტა ისევ აკლია სერიოზულობა. ვნახოთ აბა, სერიოზულობა ისევ აკლია და ისევ დაშორდებით. რამდენჯერაც აფრენს, რამდენჯერაც გაგანაწყენებთ, იმდენჯერ დაშორდით, რომ ისწავლოს შკუა. აბა ვნახოთ. ნახოთ, თქვენი სურვილი მაინტერესებს, რამდენად არის თქვენი სურვილი რომ დაგიბრუნდეთ ეს ადამიანი. რამდენად არის? აი თქვენ მოგდით კამათი. მართალია ეს რთული ის არ არის კამათი, ჩხუბში გადასული ნამდვილად არ არის. მაგრამ როგორია, იცით, რომ არც ერთი არ უთმობთ. ისავისაც გეუბნებათ თქვენ თქვენსას. რომელიღაცა ხანდახან იმარჯვებს კიდევაც. მოკლედ კამათია. აბა ეს რაც მოხდა, აი ეს თქვენი დაშორება. ძალიან სამართლიანი რომ არის, სამართლიანად რომ მოხდა. თქვენ გოლის კუნძულში ძალიან გინდათ რომ ის დაგიბრუნდეთ. გენატრებათ, მაგრამ თქვენი პრინციპები გაქვთ, დაიღალეთ, ხო? დაიღალეთ მისი ხასიათებისგან. Ну, мамакаци საერთოდ თავის უფლების მოყარია. ქალი უფრო სერიოზულ, უფრო დამჯდარი, უფრო ოჯახი, უფრო ოჯახი, როგორ გითხრათ, აი ოჯახის არის, ოჯახის სერიოზულობას უფრო მეტად ქალი ითავისებს რაღაცნაირად, აცნობიერებს. და მამაკაცი უფრო თავისუფალი ნატურაა რა. ნახოთ აბა აი აქ ურთიერთობაში დაბრუნება. თქვენი მხრიდან, თქვენი ნაბიჯები ურთიერთობაში დაბრუნება. თქვენ უკვე, ну, იმდენი ხანი ხართ უკვე ახლა მარტო, რომ შეიძლება ითქვას, რომ შეცვლა არც გინდათ არაფრის. იმიტომ რომ ასე კარგად გრძნობთ თავს, აი, ეს არის უკვე ცუდი. კარგად გრძნობთ თავს, რაღაცა თქვენი ფინანსური მდგომარეობაც გაძლიერდა, მომჯობინდა და ну, ამ მხრივ თქვენ აღარ გჭირდებათ, ასე ვთქვათ, მამაკაცის დახმარება. მაგრამ როგორც ასეთი გვერდით მეგობარი მამაკაცი და პარტნიორი, ნახოთ აბა როგორ ფიქრობთ თქვენ ამასთან დაკავშირებით და რას ფიქრობთ. კი, რა თქმა უნდა, ბედნიერი იქნებოდით. ბედნიერი იქნებოდით, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი რომ ნორმალურად იყოს, თქვენს გვერდით ნორმალურად რომ დადგეს, აი არ ვიცით,
თქვენნაირად ბედნიერი ალბათ არავინ არ იქნებოდა რა. იმდენად იგრძნობდით ამ ბედნიერებას, იმიტომ რომ ძალიან გჭირდებათ თქვენ. ძალიან. რაც შეეხება აქ მის არასერიოზულობას, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დასერიოზულდეს ეს ადამიანი ბოლოს. Ну, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს და დასერიოზულდება კი, მაგრამ როდის? როდის? ეს პერიოდი, ესე იგი, ისე ელოდება ეს ადამიანის შერიგებას, ისე ელოდება და როგორც კოშმარულ სიზმარს რომ თავდება და რომ გათენდება და რომ იტყვის ადამიანი რომ აი მე რა კარგია რომ ეს იყო სიზმარი და არ იყო ცხადი. აი რაღაც ასე ელოდება აი ამ დღეების გავლას. თქვენი შეხვედრა ჩანს. თქვენი შეხვედრა შემოკარგვა აუცილებლად იქნება. იმიტომ რომ ორივეს გულის კუნძულში არის ერთი სურვილი, შეხვედრა. დაბა ხო წარმოიდგინეთ, კაცო, მაგნიტი რო დაუ პლუსი და მინუსი რო დაუპირისპირო ერთმანეთს, ისინი ხო შეეწებებიან ერთმანეთს, ხო იზიდავენ. აი ასე ხართ თქვენც. თქვენ იზიდავთ ერთმანეთს ფიქრებით, დაბა, რანერად მოხდება, სხვანაირად გამორიცხულია, რომ თქვენ არ შეხვდეთ ერთმანეთს. აი ცალმხრივი რომ ყოფილიყო ეს გრძნობა, მაშინ გეტყოდით რომ არა, მაგრამ ორმხრივია. თქვენც გენატრებათ, მასაც ენატრებით. ასე რომ თქვენი შეხვედრა გარდაუვალია. აი ესეთი პასუხია თქვენთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. ვიღაცაზე ხო რეზონირდებოდა ეს, ვიღაცაზე არა, ვიღაცისთვის აბსურდი იყო და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს იყო საჯარო გაშლა, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. შეგიძლიათ დამირეკოთ 599, რა თქმა უნდა, ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, დიდი სიყვარული, შეხვედრა, შერიგება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.